CSS-ში გვაქვს ესეთი ფროფერთი, რომელიც არის hate და ეს ფროფერთი ძალიან იშვიათად უნდა გამოვიყენოთ, რადგანაც ამ ფროფერთის არასწორი გამოყენება შეიძლება ცუდ შედეგამდე მიგვიყვანოს, იქიდან გამომდინარე, რომ ვიზუალი შეიძლება მთლიანად დაინგრეს. ამიტომაც ამ ვიდეოში გამიხილავთ, თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს hate ფროფერთი სწორად და როგორ არ შეიძლება რომ გამოვიყენოთ. და პირველი მაგალითი ეს გვაქვს პროცენტი. იცოდეთ, რომ პროცენტი, როდესაც ვიყენებთ, ეს პროცენტი არის რაღაცის მიმართ, ამ შემთხვევაში ბადის მიმართ, ანუ მშობლის მიმართ იზრდება 100%-ით. ამ შემთხვევაში ბადი, რომ ნახოთ რა მხალა არის აი კონტენტი რა მხალაც არის, იმ მხალა არის ბადი. აქ ახლა background color-ი დავუწერო სიტყვას ნებისმიერი ფერი. ხო, მთლიანად viewport-ზე გადადის, მაგრამ ამან არ მოგატყოთ, იცოდეთ, რომ ბადი არის კონტენტი რა მხალაც არის, თუ hate რა თქმა უნდა არ გვიწერია, კონტენტი რა მხალაც არის, იმ ხელაზე იზრდება ბადი. ხო და ამ ბადის მაგალითად დავუწეროთ hate 400 პიქსელი და აქ დავუწეროთ 50% და ეს ბოქსი ახლა არის 50% ბადის მიმართ. აქედან გამომდინარე, პროცენტის გამოყენებას როცა ვაკეთებთ, ფრთხილად გამოიყენეთ, იმიტომ რომ რაღაცის მიმართ მოქმედებს და ეს უნდა გაითვალისწინოთ აუცილებლად. ამის გარდა გვაქვს auto. hate auto. ეს auto მოქმედებს ცოტა სხვანაირად, როგორც ვიც auto მოქმედებს, ეგრე არა, იმიტომ რომ ვიც auto იზრდება viewport-ის მიმართ, ამასთან დაკავშირებით ვიდეო მაქვს გადაღებული და შეგიძლიათ ნახოთ და ეს hate auto იზრდება კონტენტის მიმართ. მაგალითად, აქ რო არ იყოს კონტენტი, ეს hate-ი საერთოდ აღარ იქნება, მაგრამ კონტენტი რო დავამატოთ უფრო დიდი სიტყვაზე, ასე რო დავამატოთ, ჩაემატა და ახლა კიდე სიტყვაზე უფრო დიდი კონტენტი რო დავამატოთ, რაღაც ესე, ანუ იზრდება და იზრდება, ანუ ეს ჩვენი შავი ყუთი იზრდება ნელ-ნელა. იმიტომ რომ hate auto არის. ეს დეფოლტადაც ისე არის და ეს გვაწყობს, ანუ ასე უნდა დარჩეს და არ უნდა შეიცვალოს. ძალიან იშვიათად უნდა შევცვალოთ ეს ყველაფერი. ამიტომაც უფრთხილდით hate-ის გამოყენება, ანუ hate-ის ასე შეცვლილებას, რომ მაგალითად ფიქსირებული დავუწეროთ. აი მაგალითად ესე hate 200 პიქსელი რო გვიწერია, ეს ცუდი არის, რადგანაც აქ უკვე რო დავამატოთ კიდე ერთი რაღაცა. და აი, აქ უკვე overflow ხდება, რაც არ გვაწყობს. ეს დარჩენილი არის 200 პიქსელზე და აქედან გამომდინარე ცუდი შედეგი არის ეს. ამიტომაც ესეთ რაღაცეებს დროს შეგვიძლია გამოვიყენოთ min hate. ანუ min hate რას აკეთებს? სიტყვაზე მოდროებით ეს წავშალოთ. აი 200 პიქსელი არის ახლა ეს ამის სიმაღლე, მაგრამ როგორც კი რაღაცა კონტენტი კიდე დაემატა, ჩამოიშლება ეს და ნელ-ნელა ჩამოვა ქვევით. კიდე რო დაემატოს სიტყვაზე კიდე კონტენტი, კიდე გაიზრდება და ნელ-ნელა კონტენტის მიხედვით იზრდება. ეს კარგი არის, როდესაც responsive-ობა გვაქვს და აი მაგალითად როდესაც პატარავდება, ანუ იზრდება რა და მაქედან გამომდინარე, ანუ დასაწყისში მაგალითად ცოტა გავუზრდი ამას. 500 არის, ჩვეულებრივად არის და როგორც კი ჩამოვა სიტყვაზე და დაპატარავდება ეკრანზე viewport-ი, მე მაგ დროს დაიწყებს ზრდას და ჩვეულებრივად, როდესაც აი საკმარის ზომაზე არის, იქნება 500 პიქსელი. ამ შემთხვევაში კარგი არის ამ hate-ის გამოყენება და ეცადეთ უფრო სიტყვაზე თუ გჭირდებათ hate-ის გამოყენება, ჯობია min hate-ი გამოიყენოთ, ვიდრე უბრალოდ hate-ი და თუ მაინც კონკრეტულად hate-ი გჭირდებათ, უბრალოდ დაუკვირდით და აუცილებლად თუ გჭირდებათ 100% დარწმუნებული ხართ, რომ hate-ი გჭირდებათ, მაგ შემთხვევაში გამოიყენოთ, იმიტომ რომ შეიძლება საიტი ძალიან დაგინგრიოთ ამ hate-ის და ბევრი overflow მოხდეს. ამიტომაც ფრთხილად გამოიყენეთ. მადლობა ყურადღებისათვის. სულ ეს იყო, რასაც მინდოდა საუბარი. გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო.